პირველი სტუმარი კი გახლავთ რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის პირველი მოადგილე ირაკლი ქარსელაძე, რომელიც ორი დღეა სტიქიის ზონაში მუშაობს, ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. რაჭიდან საღამო მშვიდობის, ბატონო ირაკლი, მადლობა რომ ხართ რთული დღის ბოლოს ჩვენთან ერთად. ცხადია გვაინტერესებს ამ დროისთვის რა სურათი გვაქვს სტიქიის დაზარალებულ რეგიონში, რა სამუშაოები ჩატარდა და სად რჩება პრობლემები, როგორც გზების, ისე ელექტრომომარაგების და წყალმომარაგების მიმართულებით. საღამომშვიდობის, სტიქიის მეორე დღე, ეფექტურად მიმდინარეობს სამუშაოები. Გუშინ მოხერხდა ორი შემოვლითი გზის მოწყობა, რომლის შედეგადაც უკვე ხუთ სოფელს აღუდგა გზის განვლადობა. Და შესაბამისად კავშირი უკვე შესაძლებელი არის ავტოტრანსპორტით. Ორშაბათისთვის დაემატება კიდე ორი სოფელი, ჯინჭვისი და გომი, რომელთანაც ამჟამადაც მიმდინარეობს სამუშაოები ხიდის დროებითი აღდგენის კუთხით. Მნიშვნელოვანია, რომ უკვე დღეის მდგომარეობით 10 სოფელს აღუდგა ელექტროენერგიის მიწოდება. Garda amisa ori monakvetiari kritikulat mishnolovani khidebis twalsazresit majietis da khideshlebis ori soplis damakavshirebeli khidi romlis momzadeba mimdinareobs ukve da faktiurat khvalidan daiqeba samushauebi agneshnuli egrezodebulis sarmis droebiti khidebis mosatsqobat. Შესაბამისად 127 კილომეტრამდე უწერის ჩათვლით ყველა დასახლებული პუნქტი დაკავშირებული არის და გომი დაგეგმილი არის უკვე ორშაბათისთვის დაუკავშირდეს. Tumsa amaudroulat gamoțoebi kulaur cheba, gamoțoebi are 127 kilometre, da șemdgom kide sami monakveti, aseve saglolos khidi, samtsukharot fizikurat ver ari, ver mivdivart, quella monakvetse, vinaidan khazobrivat aris ganvitarebuli gzis gasriv, stikiuri moulenebi, chatsqvetili ari 150-dan 300 metramde monakvetebi, mtlianobashi 2 kilometrs aghemateba chatsqvetili monakvet ჯამური სიგრძე, რაც თავის მხრივ რელიეფური შეზღუდვების გამო ართულებს სრული ფრონტით სამუშაოების წარმოებას. Tehnica mobilizebulia, da, ახლოვით 20 ერთეულამდე და მათი ჩართვა ხდება უკვე ფრონტიდან გამომდინარე. Მნიშვნელოვანია ის, რომ მოხერხდა წყლის გადაგდება ღარის ხიდთან, სადაც არის წყლის მომარაგების მილი. Ხვალიდან დაიწყება უკვე სამუშაოები 800 მეტრიანი მონაკვეთის აღსადგენად, თუმცა ამავდროულად აღსაღნიშნავია, რომ ონს მიეწოდება იგივე რეჟიმით სასმელი წყალი და ამ კუთხით საუბარი არის იმ მილის რეაბილიტაციაზე და ახალი მონაკვეთის მოწყობაზე, ფაქტიურად, რომელიც კიდევ უფრო დაცულ რეჟიმში შეგვაძლებინებს წყლის მიწოდებას. Აღსაღნიშნავია ის, რომ გამომწვევის სამი მონაკვეთი საჭიროებს დიდ ძალისხმევას და უხეშად რომ ვთქვათ, მთლიანად უკვე საგლოლო შოვი და ჭიორაღების მიდამოებში უხეში გათვლები დაახლოებით ერთი თვე დაგვჭირდება. Tumza amaudroulat, უკვე tehnicuri ჯგუფები ჩამოყალიბებულია. Მოგეხსენებათ, დღეს პრემიერ-მინისტრი იმყოფებოდა სოფელ ღებში, მოინახულა გაეცნო პრობლემატიკას და ხვალ დილიდან უკვე შესაბამისი tehnicuri ჯგუფები უშუალოდ საგლოლოს შოვის ჭიორაღების სოფლებში გაემგზავრება, რათა უკვე კონკრეტულად მოხდეს დათვალიერება იმ ვითარების, რაც არის და შესაბამისი გეგმების დასახვა. Თუმცა აღსაღნიშნავია ის, რომ წინა სამი მონაკვეთის აღდგენა არის კრიტიკულად აუცილებელი, რათა ფიზიკურად ტექნიკით მოხდეს უკვე ხსენებულ
სოფლებში მისვლა. Ამავდროულად მნიშვნელოვანია აღენიშნოს, რომ მიუხედავად ამ გამოწვევებისა, გუშინ დღეს და ასე გაგრძელდება მანამ სანამ საგზაო კავშირი აღდგება ვერტფრენების გამოყენებით, შესაბამისი პროვიანტის წამლების და იმ პირველადი საჭიროებების და აუცილებელი საჭიროებების დასაკმაყოფილებლად, ასევე ხდება იმ მოწყვეტილ სოფლებში შესაბამისი საჭირო საკვების თუ მედიკამენტების და სხვა საჭიროებების მიწოდება სამაშველო ჯგუფების მიერ და ამ მომენტისთვის შეიძლება ითქვას, რომ ყველა ღონისძიება ტარდება და აბსოლუტურად თითოეულ ოჯახთან არის კავშირი. გარდა ამისა, შტაბთან შექმნილი არის ცხელი ხაზი, სადაც ხდება შესაბამის საჭიროებების დაფიქსირება და მკისერი რეაგირება ამ საჭიროებების დასაკმაყოფილებლად. ბატონო ირაკლი, სტიქიის მასშტაბურობიდან გამომდინარე, სავარაუდოდ რთული არის ზარალის ზუსტი ოდენობის დასახელება, თუმცა დღეს პრემიერმა ახსენა 50 მილიონი. თუ შეგიძლიათ დაგვიკონკრეტოთ, ეს თანხა მიმართული იქნება მაგისტრალური გზის და ხიდების აღდგენისთვის, თუ ამავე თანხაში არის გათვალისწინებული დაზარალებული საზოგადოების კომპენსაციაც? Diah, როგორც მოგახსენეთ, შესაბამისი ტექნიკური ჯგუფები ხვალდილიდან უკვე გაემგზავრებიან შესაბამის სოფლებში და შეიძლება ითქვას, რომ ზარალის დამგენი კომისია ამ მოქმედებით უკვე იწყებს მუშაობას, რათა წარმოჩინდეს ის რეალური საჭიროებები. Რა თქმა უნდა, ინფრასტრუქტურა ეს იქნება ის მიმართულება, რომელსაც ძირითადში მოხმარდება აღნიშნული თანხა. ამ ეტაპზე ძალიან რთული არის უფრო ზუსტი პროგნოზის გაკეთება, თუმცა სტიქიის მასშტაბიდან გამომდინარე სავსებით რეალურია, რომ საკმაოდ დიდი სახსრები დაჭირდეს აღნიშნული სტიქიის ლიკვიდაციას და შემდგომ უკვე პრევენციის და რეაბილიტაცია მშენებლობის სამუშაოები დაფინანსდეს. Რა თქმა უნდა, აღსადგენი და ასაშენებელი იქნება როგორც ხიდები, ასევე გზის საფარი, ასევე ნაპირდაცვითი სამუშაოები, რათა შემდგომში დაცული იყოს ის ინფრასტრუქტურა, რაც მოეწყობა. ბატონო ირაკლი, არის თუ არა მაღრიცხული ამ დროისთვის მოსახლეობის ის ნაწილი, რომლებიც მიიღებენ კომპენსაციას? Процеси, როგორც მოგახსენეთ, დაწყებული არის, თუმცა დაჭირდება შესაბამისაკით შესწავლა და ამ შესწავლის შედეგად წარმოჩინდება ზუსტი სურათი და შესაბამისი რეაგირება იქნება უკვე ამ დადგენილი სურათის მიხედვით. Საბოლოოდ, თქვენ ახლა თქვით, თქვათ, საწყის ეტაპზე რა ყველაზე რთული მონაკვეთია იქ, რა დრო დაგჭირდებათ, მაგრამ საბოლოოდ რა პერიოდი შეიძლება ვივარაუდოთ, რომ გზების რეაბილიტაცია დასრულდეს და თქვენ შეგეძლოთ, რომ უკვე რაც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ამ საკითხებზე კი არ იყოთ ორიენტირებული, თქვათ, უფრო სხვა სამგეგმიური სამუშაოები აწარმოოთ? Როგორც უკვე მოგახსენეთ, ხუთი სოფელი გუშინ და დღეს უკვე გამვლადობა აღდგენილი არის გზებზე. ორი სოფელი დაემატება უკვე ორშაბათის მდგომარეობით და შემდგომ უკვე რჩება საგლოლო შოვის და ჭიორაღების სოფლები, სადაც უხეში გათვლებით, სწორედ აი ამ მნიშვნელოვანი მონაკვეთების, ჩაწყვეტილი მონაკვეთების აღსადგენად, გამვლადობის აღსადგენად დაახლოებით ერთი თვე იქნება საჭირო. Დიდი მადლობა, ბატონო ირაკლი, რეგიონულ განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის პირველი მოადგილე ირაკლი ქარსელაძე, ბოლო ცნობებით რაჭიდან გვერდებოდა. Ჩვენ ბუნებრივია რაჭას დაუბრუნდებით გადაცემის მეორე ნაწილში, თუმცა მანამდე სამეგრელო